Regionuli masshtabis kursi tavdatsvis martva parto usaptqobis kontekstshi gaixsna. Treningis mizans usaptqobis sistemashi martvelobis protsestan da aktualur sakitqebtan dakavshirebit tsnobierebis amagleba, saqiro metodebis gatsnoba da unarebis ganvitareba tsarmoadgens. Kursi sakartveloshi didi britanetis elchma Justin McKenzie Smithma da tavdatsvis saministros adamianuri resursebis departamentis uprosma David Giunashvilma gaxsnes. Mis mnishnelobaze isaubres da monatsileebs წარმატებები უსურვეს. Ორკვირიანი ტრენინგის განმავლობაში რეგიონში თავდაცვისა და უსაფრთხოების თემებთან დაკავშირებულ აქტუალურ საკითხებზე იმსჯელებენ. Კურსში გაერთიანებული სამეფოს თავდაცვის აკადემიის, კრენფილდის უნივერსიტეტის, დიდი ბრიტანეთის საელჩოს ორგანიზებითა და საქართველოს თავდაცვის სამინისტროს მხარდაჭერით მეათედ ხორციელდება. Ეს ჩვენ გავხსენით მორიგი კურსი, რომელიც ყოველწლიურად ხორციელდება ბრიტანეთის თავდაცვის სამინისტროსა და ბრიტანეთის თავდაცვის აკადემიის მიერ და ხარდაჭერით. ეს კურსი ითვალისწინებს თავდაცვის მართვის ასპექტებს ფართო უსაფრთხოების კონტექსტში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, განსაკუთრებით როდესაც ეს ყველაფერი მუტანილი არის რეგიონულ ფორმატში, არიან აზერბაიჯანელი მონაწილეები, სომხი მონაწილეები. Და ის ცვლილებების პროცესი, რომელიც მიმდინარეობს თავდაცვის უსაფრთხოების სფეროში ამ ქვეყნებში, ყოველთვის მნიშვნელოვანი არის, რომ იქნას გააზრებული სხვადასხვა თეორიულ კონტექსტებში და ასე შემდეგ. ეს კურსი არის ძალიან კარგი შესაძლებლობა ამისათვის, როგორც ჩვენი ადგილობრივი წარმომადგენლების, ასევე რეგიონული წარმომადგენლებისათვის. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კურსი, რომლის განმავლობაში გაერთიანებული სამეფოს თავდაცვის აკადემიისა და კრენფილდის უნივერსიტეტის წარმომადგენლები მონაწილეებს გამოცდილებას უზიარებენ. კურსი მეათედ იმართება და მე სამ განსაკუთრებით მნიშვნელოვან ასპექტს გამოვყოფდი. პირველი, ეს არის მართვის საკითხები უსაფრთხოების კონტექსტში და მასთან დაკავშირებული ცვლილებები. ცვლილებებს კი პერმანენტული ხასიათი აქვს, როგორც დიდ ბრიტანეთში, ასევე საქართველოსა და რეგიონში. ტრენინგი მონაწილეებსა და ოფიცრებს დაეხმარება ამ პროცესს სათანადოდ უპასუხონ. მეორე, ასევე მნიშვნელოვანი ფაქტორია ის, რომ კურსი ეხება თავდაცვის მართვას ფართო უსაფრთხოების კონტექსტში და მასში ჩართულები არიან არამხოლოდ თავდაცვის სისტემის, არამედ ზოგადად უსაფრთხოების სექტორის წარმომადგენლები. ასევე აღსანიშნავია კურსის რეგიონული მასშტაბი, რომელსაც ქართველების გარდა აზერბაიჯანელი და სომეხი მონაწილეებიც ესწრებიან. სმენელებს ერთმანეთისთვის გამოცდილების გაზიარების და ინტერაქტიულ რეჟიმში მუშაობის კარგი შესაძლებლობა აქვთ.